თქვენს ცხოვრებაში ყოფილა რაიმე ფაქტი, რასაც სასწაულს დაარქმევდით? კი, სასწაული იყო ეს ნამდვილად, რომ ურეკში ვიყავით ზღვაზე ოჯახთან ერთად და ოთხი ბიჭი, თუ ხუთი ბიჭი შემოვიდნენ ზღვაზე და ერთ-ერთს ეკეთა მედალიონი ვერცხლის. და ოჯახის წევრებს ვუთხარი, რომ მეთქი ეხლა ის ბიჭი დაკარგავს თქო და ამას მე ვიპოვნი თქო რა. რას ამბობ იმას ქნეს, რა ქვია, გაუკვირდათ. და ზუსტად ეგრე მოხდა რა. ის ბიჭები დაიწყეს ღლაბუცი რაღაცა ზღვაში და ეს გაუწყდა ეს ის, რა ქვია და ჩაუვარდა წყალში და ის ბიჭები რო წავიდნენ, მერე მოვძებნე და ვნახე და მერე ვეძებე ის ბიჭები ვერ ვნახე რა და რა ვიცი თუ ეხლა თქვენი იმის საშუალებით შეიძლება სახლში მაქვს ის მედალიონი. და თუ გამომეხმაურება ან რაღაცა, რა ვიცი, დაუბრუნებ პატრონს. და მე მაინც სასწაული მოხდა. ნამდვილად, საიდან მოვიდა ეს აზრი თქვენს გონებაში, რომ დაკარგავდა? არ ვიცი, აი ესე აი რომ მოვიდნენ რაღაცნაირად ესე ვუთხარი ოჯახის წევრებს და ზუსტად ესე მოხდა. რამე იგრძენით? კი, აი ესეთი რაღაც რა. ეს პირველი შემთხვევა იყო თუ ხშირად გაქვთ ესეთი შეგრძნებები? ესეთი რაღაცები მქონდა. ერთხელ მოხდა მანქანით მივდიოდი და ბიძაშვილს ვეჯექი მანქანაში და მეთქი ჩქარა გადი თორე ავარია მოხდება თქო რა. გავედით და ავარიაც მოხდა ნამდვილად. ესეთი რაღაცები არის.